ყველას მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, მე ვარ ნინი და დღეს ჩვენ გვაქვსა გემრიელი მუკბანგი, ჩემი მომზადებული კოტლეტები. ნახეთ ბროს და როგორ გამოიყურება. კიტრი და პომიდორი, მჟავე კიტრი, კეჩუპი და მაიონეზი, ციციბურა, ტყემალი, მადოსი და ერთჯერადი ყავა. დავიწყოთ ზამშია. ციციბურა და კოტლეტი მე მიყვარს ძალიან ერთად. რა გემრიელი გამიზეთებია. ვაუ. სახში მომზადებულ საჭმელს ოჩახ. მაინც არაფერი შეედრება და ჯობია. რა სიტყვით თქვენ. კეჩუპი და მაიონეზი ძალიან უხდება. ხვალი წყება სწავლა. აბა დაწერეთ მოსწავლეებმა, თუ გიხარიათ. და რამდენად გიხარიათ. მე ამ შემთხვევაში ვარ მშობელი. მშობელი ისევ მოსწავლე. თან აღარ არის მოსწავლე, თან მაინც მოსწავლეა. ახლა რა შევჭამ? უნდა წავიდეთ სავაჭროს ცენტრში და ვიყიდოთ რაღაცები. რაღაც ელემენტარული სკოლისთვის. დაწერეთ, თუ უკვე დაამთავრეთ სკოლა, გიყვარდეთ თუ არა თქვენ. მე არ მიყვარდა სკოლა. თუმცა რა თქმა უნდა, არა უმიზეზოთ, მქონდა ჩემი მიზეზი. მაშინ სხვა ყაიდის მასწავლებლები იყვნენ. მე ვიყავი ძალიან შემოქმედებითი ბავშვი და გაკვეთილს არ მოუყვებოდი ვთქვათ წიგნის ენით. რაც მაშინ ძალიან ფასობდა. ამის გამო ჩემი ბებია დაიბარა სკოლაში. და შეარცხინა მასწავლებელმა. შენო ფილოლოგი ხარო და როგორ დაუშვებო? ეს შენი შვილიშვილიო? ციგნის ენით არ ყვებაო? ბებია, ჩემი ხვდებოდა, რომ ციგნის ენით რო არ ყვებოდე, ჩემი ლექსიკა მქონდა ეს ძალიან დიდებული იყო. მე
სანამ დედა მყავდა და ჩემი სულ მიკითხავდა ხოლმე ზღაპრებს ქართულს კი არა მარტო გერმანულსაც გერმანულს მასწავლიდა ეხა რო არის აი უცხო ენას რო ასწავლიან რაღაც ტექსტებით ხო მაშინ აკეთებდა მაგას Aynı kline en tek uke. Erti patarak iyi hoş çocuğuyla. Egi o. Magaz masa olayla. Xo, mera dede çemirom ağarı o. Meca anseti bavuşuyu qavi ars uç amdi. Zankan vic dedi dedi sark olas. Da. Zan mekhmada bu da yusra sumi git xavden. ხუთი წლის ასაკში უკვე სამჯერ მქონდა წაკითხული, მქონდა რა ბებია ჩემს მქონდა ჩემთვის წაკითხული დიდოსტატის მარჯვენა. მე დაუჯერებელი იყო ეგ მაშინ რომ ლაგოდეხის ჟურნალისტი მოვიდა ჩვენ სახლში რომ ჩემთან ჩაეწერა ინტერვიუ. როგორც ბავშვთან რომელსაც უყვარდა დიდოსტატის მარჯვენა და თან გამომკითხა, ანუ აინტერესებდა მესმოდა თუ რაღაც დაზეპირებული მქონდა. ხო არიან მშობლები ჩემი შვილი გენიოსია რო ამბობენ და რაღაცებს რაზე პირებინება ხო? არა, მე მართლა ძალიან მიყვარდა. ეგ მაცოცხლებდა მაგის ისმენა, ერთი წუთი ყველის სულს მოვიდა. ძალიან მეხმარებოდა. ხო და შესაბამისად რა თქმა უნდა სიტყვების მარაგი მქონდა მაგას მოვაყოლე ეს ამბავი. Voilà. დაწყებითი კლასებიდანვე ამით თვალწუნა იმასწავლებმა. და პირველი 4 წელი ჩემს იყო სრული ჯოჯოხეთი. მერე მე5-ში ამოვისუნთქე. თავიდან ყველაფერს ის ერთი მასწავლებელი გვასწავლა, რომელსაც მე არ ვუყვარდი. გიჟდებოდა ზუბრი აჭკა ბავშვობზე. რაც წერია წიგში. აი როგორ ამბობდა იცით? ხელი რომ მიაყოლო წიგსო. აი ეს არის მოყოლა, არც ერთი სიტყვა არ გამორჩება ბავშვი ასაყობაო. აქედან ჩაისახა ჩემში რაღაც რაც ბოლომდე გაგრძელდა. ბავშვებიც ისეთები იყვნენ. არაჩემნაირები, ანუ საერთო ენა უმეტესობასთან არ მქონდა. ჩემ სახლში კიდე მიღებული ესე იყო რომ
თუ თუ ადამიანი 100% შენი არ არის კიდაც ნათესავი იყოს და ახლობელი არ ღირს ურთიერთობა. ანუ არ ღირს არა მეგობრობა, არამედ საერთოდ ურთიერთობა. მეც ასე ვთვლი. მაგრამ სხვაობა ის არის, რომ მე დღეს შემიძლია ვეურთიერთო ჩემგან სრულიად განსხვავებულ ადამიანებს, ვინც არ არის თქვათ 100% ჩემი, მაგრამ თქვათ კლასელი ან მეზობელი ან ბავშვის კლასელის მშობელია. არ შეიძლება ამის გარეშე. რაღაც დონეზე ურთიერთობა ყველას უნდა შეგეძლოს. მინდა რომ ჩემ შვილებსაც შეეძლოთ. მიუხედავად იმისა, რამდენად განსხვავებულები ხართ. მაგრამ ცხოვრებაში უამრავი ადამიანი შეგხვდება. ჩემი მეზობელი ამბობდა ხოლმე, რომ ჩემი ქმარი ისეთიაო, გამგებელი იყო ხოლმე მაშინ 90-იანების შემდგომ წლებში. და აი მოსაკლავად რომ უვარდეს ადამიანიო, შეიყვანსო თავის კაბინეტში და რო გამოვლენ ხელი ხელგადახოვლები იქნებიანო. აგეთ ამ ხელნიჭია. საერთოდ რასაც ბავშვები უყურებენ, იმას სწავლობენ. ანუ არა იმას, რასაც შენ ვთქვათ დაარიგებ და ეტყვირო აი ასე და შენ მაგალითად სხვანაირად მოიქცევდი. ამან დროსაც ვთქვათ შენს გიყურებენ, ხო? ჩვენ ხშირად ვიმეორებთ მშობლების მოდელებს. ძალიან ხშირად. გაცნობიერებას თუ ჩართა, მე რა თქმა უნდა იცნობა ყველაფერი. იმიტომ რომ ბიზნესმენის შვილები მაგალითად ადვილად იწყებენ ბიზნესს, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება უყურებდნენ, როგორ აკეთებდა ვთქვათ დედა ან მამა. ასევე ხშირად გადადის სამწუხაროდ კვებითი ქცევის დარღვევები, ჭარბი წონა, მავნე ჩვევები. დაპირიქით კარგიც დისციპლინა და ასე შემდეგ. ანუ
თუ გინდა რომ ბავშვი აღზარდო, ჯერ შენ თავი უნდა აღზარდო, ასე თქვა. მე უკვე ზრდასრულ ასაკში დავიწყე ამის. სხვა შეიძლება ბლოგერობა დავიწყე. ვლოგერობა, ვლოგების გადაღება. ძალიან ბევრი ჩემგან განსხვავებული აზრი ადამიანი წერდა და აბსოლუტ განსხვავებულ აზრებს აფიქსირებდა და მიმღებლობის გაზდის გარეშე უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა იმ საყვარელი საქმის კეთება, ესეც ვაკეთებ. და ადამიანების სიყვარულით, კომუნიკაციის სურვილით და რა თქმა უნდა საკუთარი თავის სიყვარულითაც მე შევძელი ის, რომ აი ახლა მაგ მიმღებლობა ჩემგან სულად განსხვავებული აზრის ადამიანისაც, აზრისაც და ადამიანისაც, ანუ ну, თუ რა თქმა უნდა აგრესიაში და ბულინგში არ გადადის. მოგეთ. ასე იყო ეს ვიდეო. დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ძალიან მიყვარხართ. კოცნით, გეხობით და რავი, უკემრიელსაც ჭამეთ და თქვენ თუ მიირთმევთ, შეგეკოთ.